خاربزبی داشت پرخه به بیستودن توری داسک مبی سازاب خلو برنامه‌ش مسروال تراودینو بیسمغالی ماچونه بلیزگامو وبگردی سامر جوب جیرام دنیم ساعتیز گان مولو باشی میوتودم الیکو استودنت بیکم تلی خامیز گان مولو باشی سوسیالور کسل بشوک ما قبیله بسگامو تکانترن استودنت بیس ناتیل مارو ملت رجیستراتیز گالا ور مو آخر خسته سامنیستروستن اکتیاز گامرت است تلپ سیراکلی دانیلیار گفته. Tbilisi Sakhamtsepo Universitetis, Politologiis Fakultetis mesame kurseli, Ana Kharazeshvili, ert-ertia im studentta shoris, romlebmats sazabkhulo studenturi dasakmebis programashi registratsia webgwerdis gadatvirtulobis gamo ver moakhirkhes. Amis shesakheb dghis ganmavlobashi sotsialur kselshi svadasva informatsias tavat studentebi avtselebnen. Ana Kharazeshvili ikhsenebs rom kurselebtan ertad daregistrirebas gushin dghis bolomde ushedegot stilobda. Imave sqvebia sva sasavlablis akhalgazrdebits, tumtsa natsilma protsedurebi gaiara. Jer pirul nabirze misvletski zalyan rtuli იყო მეორე ნაბიჯზე მესამე ნაბიჯამდე თითქმის რომ მიაღწევდი ითიშებოდა ყველაფერი სამუშაოს ვერ ირჩევდი და მაშინ მივაღწეთ მესამე ნაბიჯამდე სრულად როცა არც ერთი ვაკანსია აღარ იყო დარჩენილი ერთადერთი ვაკანსია რომ დავინახე ჯერ თბილისში ვეძებდით ყველანი ან თბილისელები ვიყავით უმეტესობა მე და გვაინტერესა უბრალოდ საქართველოს მასშტაბით საერთოდ რამე თუ იყო დარჩენილი ერთადერთი ადგილი ერთი ვაკანსია იყო ქუთაისში დილის ხრის ნახევრიდან სასწავლებელში არ წავედი იმის გამო რომ რეგისტრაცია გამელო ძალიან გადატვირთული იყო 11 საათამდე იწვალობდი რომ როგორმე რაღაც გამელო რეგისტრაცია ნუ მე კი გავიარე მაგრამ ჩემო ბერო მეგობარმა ვერ მოახერხა არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს სტუდენტთა უფლებათა ლიგამ საზაფხულო დასაქმების პრობლემებთან დაკავშირებით პროტესტი განათლების სამინისტროსთან გამოხატა. აქციის მონაწილეები ეჭმობენ, რომ სასწავლებლების თვითმმართველობებმა სარეგისტრაციო სიები განათლების სამინისტროს წინასწარ გადაუგზავნეს. ბევრ სტუდენტს უნდოდა რეგისტრაციის გავლა, მაგრამ საათნახევრის განმავლობაში 12 საათის მერეც პრაქტიკულად საიტზე შესვლა შეუძლებელი იყო. ანუ გვიწერდა, რომ საიტი ანუ ერორს წერდა. როდესაც უნივერსიტეტიდან დაუბრუნდით ლექციების შემდეგ, ყველა ადგილი შევსებული იყო ფაქტიურად და ბევრი სტუდენტი დარჩა გულდაწყვეტილი. როგორც კი შესრულა 9 საათი, დავჯექით და ვცდილობდი რეგისტრაციის გავლას. იქს უკვე მოგესალმება ჩავწერე პირადობის ნომერი, სახელი, გვარი, აურიჩიე ვაკანსია, მაგრამ შემდეგ საიტი გადაიტვირთა და ელემენტარულად ვერ მოახერხე რეგისტრაცია. სტუდენტთა არათანაბარ მდგომარეობაში ჩაყენება, რადგანაც მოგმართეს სტუდენტებმა, რომლებმაც განაცხადეს, რომ ვერ ახერხებდნენ შესვლას საიტზე, ვერ რეგისტრირდებოდნენ, რადგანაც ყველასათვის ხელმისაწვდომი არ იყო საიტი. განათლების სამინისტროში სატელევიზიო კომენტარზე უარი თქვეს, თუმცა სტუდენტთა ბრალდებებს აბსურდული უწოდეს, განცხადება გაავრცელეს და სერვერის გადატვირთვა უპრეცედენტოდ მაღალი აქტივობით ახსნეს. ტექნიკურ ხარვეს სტუდენტების მსგავსად ქართული დასის ლიდერის ნაკლებად სარწმუნოდ მიიჩნევს. ჯანდი ბაღათურია სტუდენტთა დასაქმებას წინა საარჩევნო პიარ კამპანიის ნაწილად აფასებს. იმ თვითმმართველობებში დგება ეს სიები, მინ არის ანუ მინიმუმ ლოიალურად განწყობილი პრეზიდენტის და ამ ხელისუფლების მიმართ და მე ამათ მისცემენ ამ 1000 ლარს და მე არბენინო არჩევნებზე. შეთავაზებულ 25000 სამუშაო ადგილზე 24965 სტუდენტი დარეგისტრირდა. ჩაშკენის უწყება მათ 20 ივლისიდან 1 თვის განმავლობაში დაასაქმებს და 500 ლარს გადაუხდეს. სტუდენტები 5 აპრილიდან 15 მაისამდე დამსაქმებელთან უნდა გამოცხადდნენ და ხელშეკრულება გააფორმონ. წინააღმდეგ შემთხვევაში პროგრამას გამოეთიშებიან და მათ ადგილებზე რეგისტრაცია განახლდება.